არის თუ არა საქართველოს ბანკის ექსპრესკრედიტი მომხმარებლის ინტერესების გათვალისწინებით შექმნილი ექსპრესკრედიტის მეშვეობით მომხმარებელს 200 ლარის ოდენობით თანხის სესხება შეუძლია. თუმცა ამავდროულად ყოველდღიურად მათ 20 ლარის ოდენობის საკომისიო უნდა გადაიხადონ. ეს მაშინ, როდესაც რეკლამაში საპროცენტო განაკვეთად 0%-ია მითითებული. თემის დეტალები ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. 200 ლარი მოგვიწევს 12 თვის ბოლოს გადახდა. ჩვენ ჯამში გადასახდელი გვექნება ძირი 200 ლარი, რაც ნასესხები ქონდა და დამატებით 240 ლარი, რაც თვეში 20 ლარს ნიშნავს. მარტივი მათემატიკური გათვლით რომ ავიღოთ, ნახოთ, რომ წლიურ 100%-იან სესხზე არის აქ საუბარი.